ნატოს გენერალური მდივნის მოადგილე ალექსანდრ ვერშბოუ დღეს ბათუმში თავდაცვისა და უსაფრთხოების კონფერენციაზე სიტყვით გამოვიდა. საქართველოს თავდაცვის მინისტრმა ბაჩო ახალაიამ და ნატოს გენერალური მდივნის მოადგილემ ჟურნალისტებისთვის კომენტარი გააკეთეს და განაცხადეს, რომ კონფერენციის მთავარი თემებია უსაფრთხოება ევროპასა და სამხრეთ კავკასიაში, კიბერუსაფრთხოება, საერთაშორისო უსაფრთხოების მისია და ჩიკაგოს სამიტის შემდგომ სამომავლო გეგმები. შეხვედრა, რომელიც რედისონში გაიმართა, ჟურნალისტებისთვის დახურული იყო. მან აქცენტი გააკეთა დემოკრატიული რეფორმების მნიშვნელობაზე და რომ უნდა იყოს გარანტირებული კანონის უზენაესობა ქვეყანაში, სამართლიანი და კონკურენტული საარჩევნო გარემო უნდა იყოს, ასევე ძალიან მნიშვნელოვანი იყო მედიის შესახებ მისი განცხადება, რომ უნდა იყოს ფილმის სადგომი ყველასთვის. ეს კონფერენცია და გენერალური მდივნის მოადგილის მონაწილეობა ცხადყოფს, რომ ეს კონფერენცია გახდა ფორუმი, სადაც რეგიონული უსაფრთხოების საკითხები განიხილება, ხოლო ბათუმი გადაიქცა ადგილად, სადაც არა მხოლოდ ტურისტები, არამედ ჩამოდიან სერიოზული თანამეგობრობის პირები, მკვლევარები, რომლებიც რეგიონული უსაფრთხოების საკითხებზე მსჯელობენ.